Ratom Europa etnikuri umtsiresobebi euro integratsiis mkhardasaqiradan proektis farglebshi akhaltsikhis tsentralur parkshi sainformatsio aktsia moetso. Proektis tsarmomadkenlebma adgilobrobs bukletebi daurigese sadats sakartvelos europasan integratsiis shesagheb informatsia gantavsebuli. Broshurazi aseve datanilio mitebi europis shesagheb. Adgilobrobs eurokavshiris initsialebit maisurebi da kepebis gadaetsat. Sainformatsio kampaniis farglebshi akhaltsikhis gardamsgavsi aktsiebi aspinzashi, akhalkhalaksa da ninotsmindashits gaimarta. Proektis sakartvelos reformebis asotsiatsia fondgia sazogadoeba sakartvelos Tolstan ხელშეწყობით ახორციელებს, რომელიც ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტოს მიერ ფინანსდება. ჩვენ წარმოადგენთ ორგანიზაცია საქართველოს რეფორმების ასოციაცია და კამპანიის ეთნიკური უმცირესობები ევრო ინტეგრაციის მხარდასაჭერად ვაწარმოებთ კამპანიას, ინფორმაციულ კამპანიას, რომლის ფარგლებშიც მოხდა ნინოწმინდის, ახალქალაქის და ახალციხის, ასევე მიმდებარე სოფლების მოსახლეობასთან შეხვედრა და მათი ინფორმირება ევრო ინტეგრაციის საკითხებზე. ჩვენ მოვისმინეთ მათი მოსაზრებები ასოცირებული ხელშეკრულებასთან დაკავშირებით. კავშირი დამთავრდა, ცხადია, პოლიტიკური, რაც უფრო მეტი მეზობელი გეყოლება და მასთან თანხმობა გექნება და მისვლა მოსვლა გექნება, მით შენთვის უკეთესი და მისთვისაც უკეთესი.